მაჟორიტარი დეპუტატის მთავარი ფუნქცია არის ის, რომ ის არის ხმა იმ ადამიანებისა, ის არის მთავარი გამჟღერებელი იმ ადამიანების პროტესტისა, ვინც მას მანდატს ანდობს. კი ბატონო. მე პარლამენტში მივდივარ იმისთვის, რომ აი ვანელებს რო უჭერთ, უკიდურესი გაჭირვებული, უკიდურესად გაჭირვებული რეგიონი როა, ხონელებს, სამტრედიელებს, წყალტუბოელებს საარსებო მინიმუმს რომ ხელი და გამოაცლიან პრობლემებს რომ შეუქმნიან, მე ვიქნები ტიპი, რომელიც მივარკარავს გავშლი აღმასრულებელ ხელისუფლებას და დავდგამ დიდ შოუს და აი ამ დეპუტატებს არ მივცემ მათი დღის წესრიგის შედგენის საშუალებას, მოკლედ სისხლს გავუშრობ აღმასრულებელ ხელისუფლებას თუ ჩემს ამომრჩევალს, რომელიც მე მანდატს მანდობს, დამიჩაგრავს. ეს იქნება ჩემი ფუნქცია.